მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტზე გვაქვს $1000 და ეს ვიდეოც დავალაგეთ, ახლა გამოიწერეთ. პრომოკოდი გახლავთ ZERONO. როგორც წინა ვიდეოში გითხარით, დავამატებთ კიდევ ერთ სკინს გათამაშებაში და ესეც მოვიქეცი, მანამ სანამ განახებ ყველაფერს, 10% დაგემატებათ, ჩემ პრომოკოდს თუ გამოიყენებთ ნებისმიერ დეპოზიტზე და 50 ცენტს გავჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. რაც შეეხება გათამაშებას, $3 დავამატე, $350 ნაგერეს მინიმალური არ Moto Gloves Blood Pressure, აი ესეთი სკინები, კი არა და ხო, სკინია რა. ორი ხელთათმანი გვაქვს და ერთი დანა Tiger თუსი. ტალონ ნაიფი. $5 თუ დაადებოზიტებთ, 350-იან, 400-იან და $700 სკინების გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, ასე რომ წარმატებას გისურვებთ, იმედი მალე გათამაშდება. ამას ცეცხლი უკიდია. თუ $3 დაადებოზიტებთ, მარტო ამორჩ, მაგრამ 5 არაფერია და 5-ში ეგრევე სამივეში შეიძლება უფრო მეტი შანსი გაქვთ მოკლედ. კარგით. ეხლა ჩვენ ორი სიტყვით გეტყვით პირად სვაპზე, ჩვენ რო ვინ არ ვიცი, მე ვარ მარტო. პირად სვაპზე შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ან გააყიდოთ და გააქეშოთ, სადაც ტრეიძი არის 35%-იანი დარმადი პრომოკოდ ZERONO-ზე. მადლობა ყურადღებისთვის. აი ხა ჩვენი $1000 როგორ დავხარჯოთ, მოდი ვნახოთ. არ დავარღვევ ტრადიცია. ერთხელ სადღაც გაუვარდება, მაგრამ არ გაუვარდა. მეზიზღები. აუ, ნახე რა შვიდიანები დავსვი ხალხო. 7 7 7 0 7. $157. მე უფრო იაფიანიც მეგონა ეს, მაგრამ არ ყოფილა უფრო იაფიანი. მოდი გავხსნათ Divine 2. ეს რა არის? შვენიერი, ფექტორინი ყოფილა. აბა ინფერნალი 2. აი აქ ჩავიკუკეთ. ეგრევე ვხედავ მაგ ყველაფერს, რომ აქ კარგი არაფერი არ იყო. მოდი ეხა დაბლა ჩავიდე და მე მინდა M4-ის кейსი გავხსნა სამი ცალი, აი ეს და ეს. იქნებ გაუვარდეს ამდენი ხნის მერე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი აქ არაფერი არ დაგვიგდია. აქ რა M4-ები და შეხედეთ. ეს რა არის? $760. ორიც და всё, თორე მეტი აღარაფერს არ აგდებს რა. ეხლა კი დააგდო $53, ეს არაფერი არა. всё, გვეყოფა. ცოტა ხანი გავერთეთ, გვეყოფა. მოდი გავხსნათ მედივალი. მედიევალი. არ გადახვიდე იქით შენი დედა ვატირი, არ გადახვიდე ეს ძვირი ღირს თუ კაი ხარისხი იქნებოდა, მაგრამ გადავიდა. ლუნარი გავხსნათ, მოდი. ბლადსპორტი რა ღირს? ეს არ არის იაფი მე მგონი. თუ კაი ხარისხი მით უმეტეს, ხო. პროფიტი ყოველ შემთხვევაში იყო. ელეგანტი რომელიც არასდროს არაფერს არ უგიდებს და ჩვენ მაინც ვხსნით ყოველთვის. და ეხლაც არაფერი არ დაგვიგდო. ეს რედლაინი არ არის ძვირი, $45-ზე მეტი არ იქნება, ვაიმე. ხო, $45-ზე მეტი არ იყო, მაგრამ ამა თუ და გააძვირეს უფრო 38 ღირს თურმე. მაინც არაა ცუდი. აი ამ кейსში ხა მე შემოვიდი სიმართლე რომ გითხრათ შემთხვევით და მოდი აბა გავხსნათ აი ესე. რაღაცას ნიშნავს შემთხვევით რომ შემოხვალ ხოლმე აქ რა. შეიძლება პირველ ჯერზე არ ივარგოს, მაგრამ აი მეორეზე შეიძლება წაიღოს. ან მესამეზე. არა, არ წაიღო ხალხო, არაფერი ამან არ წაიღო. დაგვრჩა $205. $205 ვნახოთ აბა რა შეიძლება რომ გავუკეთოთ $225. მოდი აბა ლაქშერი გავხსნათ ერთი. ეს რა კალაშაა ხალხო? $57-იანი, ცუდია. ერთი რადიოსტანცია გავხსნა და ერთი ლუნარი და კაკრას ამოგვეწურება თანხები. ამანაც არაფერი არ დაგვიგდო და ლუნარი იკისრებს. ბლადსპორტი დაგვიგდო, რომელიც ფექტორი ნიუს არ იქნება სავარაუდოდ. $123 ფექტორი ნიუ. კარგი, რამდენი გვაქვს? აბა ერთ შევხედოთ. ეს 658. მე მართლა უფრო ნაკლები მეგონა, იმიტომ რომ აი არაფერი არ დაგვიგდია. ეხა მოდი ერთ upgrade-ს გავაკეთებ მე. აი ამეების upgrade-ს გავაკეთებ 10x-ზე მარჯვნივ. და მერე გავყიდი ამ ყველას, შევალ case battle-ში და გავაკეთებ battle-ს. მე მგონი ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება. 633 დოლარი. ხალხო. ეხა მე ისეთ სიგიჟეს გავაკეთებ. თქვენ რო არ დაგესიზმრებათ. იმიტომ რომ ვიცი რომ რაღაც ანუ ისე წავედით დღეს რომ არაფერი არ დააგდო. სამი ცალი რამდენია? არა და სამი ცალი გაიქნებოდა. 2-2-ზე ბეთლისთვის. ორში ძალიან ისეთი რამეა. რამდენი დოლარი გვაკლია? 43 დოლარი, 44 დოლარი გვაკლია. კაი, ეხა უცბად 44 დოლარს გავაკეთებ მე. უცბად ძალიან, აი ესე უცბად გავაკეთებ 44 დოლარს და მერე წავიდეთ უკვე გავხსნათ upgrade-ი. ჩვენ გვინდა 30 დოლარი გავხადოთ 75 სიტყვაზე. აი ეს დანა მარცხნივ და ვაგდებთ. ძალიან მარტივად და მერე შევდივართ იქ ვაკეთებთ იმ upgrade-ს რაც მინდა. არ ვიცი რა, არ ვიცი. Case battle, crate, private აუცილებლად ჩავდივართ დაბლა 225 დოლარიანს ვდებთ 1 2 3-ს და ყოფნის. მერე უთითებთ აქ 4-2-ზე private, underdog-ი, იმიტომ რომ ამას წავაგებთ ჩვენ აუცილებლად და crate. აი ახლა იქნება სიგიჟე ხალხო. აი ახლა იქნება სიგიჟე. აი ახლა იქნება სიგიჟე. აბა ყარე ახლა აქეთ, მიდი. კარგი ხარ, ძვირია. უფრო ძვირია წესით იქითები. და მოვიგეთ. მაგრამ რამდენი წამოვიგეთ? 900 დოლარი. ეხლა რა შვებით? ვყიდით ამას ისევ. ისევ battle-ში შევდივართ და ვაკეთებთ იგივეს, ოღონდ მოგებაზე. და მეტიც ჩავყვარდება მე მგონი, 4-იც ჩავა. კაკრას. ხედავთ? მოგებაზე უბრალოდ freeway-ი და იგივენაირად ყველაფერი. ეხა ჩვენ რა გვყაროს? ხო წავაგებინე, ეხა უნდა მოვაგებინოთ. დავაი. ეხა ჩვენ დავიყარე, ლიზბი ჩვენ დავიყარე. ძირიანები რაც შეიძლება. ეს ცუდია, იმიტომ რომ შეიძლება 560 ძალიან კარგია, ცუდია, არ დავაგდე ძირიანი ძალიან. რაღაცა დააგდეთ ხო? ორი შანსი გვაქვს ბიჭო, რაღაცა დააგდე ის ძვირიანი. აბა რა, მოვიგეთ. მაგრამ რამდენი წამოვიღე რა? ცოტა წამოვიღე. 1200 დოლარი. 1200 დოლარია. არა, ცუდი. ეხა ვაკეთებთ ესეთ რაღაცა. ვაფშე მოიცადე. აი აქ გვაქვს 19000 ქულა. ამ 19000 ქულასაც ეხა მე ესე გავაკეთებ. მერე ამას გავაკეთებ, აი ესე. მერე შევალ upgrade-ში და მერე უკვე ყველაფერს ჩავდებთ. რამდენია? ეხა ჩვენ გვინდა აქ 2000 დოლარი. ეს დანა მარცხნივ და წავაგოთ. აი ესე მარტივად რა. მარჯვნივ მაინც დამეგო ამის დედა ვატირე პროფ. აი რამდენი ხანი ვიჩალიჩე რომ პროფიტში გავსულიყავი და მაინც წავაგე. რამდენი ხანი ვიჩალიჩე ბიჭო. შენი დედა ვატირე. წავაგეთ ხალხო. მაგრამ ზატო გავერთე. კარგი იყო. ცუდი არ იყო. ცოტა გავერთეთ, ცოტა ის, ცოტა ეს და საბოლოოდ აქ მოვედით. მაგრამ ყველაფერი გავაკეთეთ, რაც კი შეიძლება. დაალექთ ეს ვიდეო არ გამოიწერეთ. პრომოკოდი არის 0, აი აქ როდესაც ჩაწერთ ჩემ პრომოკოდს ნებისმიერ დეპოზიტზე დაგესწავთ 10% და 50 ცენტს გავშუქებთ ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასე უკვე გვაქვს გათამაშება, სადაც კიდევ ერთი ახალი სკინი დავამატე 3 დოლარზე, 350 დოლარიანი, ასე რომ 5 დოლარს თუ დაადეპოზიტეთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას. აგერ 700, 400 და 350 დოლარიანი სკინები თამაშდება. წარმატებებს გისურვებთ, მომავალ ვიდეომდე ნახვამდის.